მოგესალმებით, დავხატოთ ცხენი, გაყევით ვიდეო ინსტრუქციას, თუ ცოტაჩი კარიერის ვიდეო შეგიძლიათ გააჩეროთ ხოლმე და დახატოთ, შემდეგ ისევ ჩართოთ და გააგრძელოთ ყურება. ძალიან მარტივი ფორმებით ვცდილობ რომ დავხატო, იცადეთ რომ იგივე გაიმეოროთ და აუცილებლად გამოგივათ. ამ ფორმების შემდეგ რაც უკვე დავხატე, გადავალ ფეხების დახატვაზე და გავაკეთებ აი ესეთ მარტივ ხაზებს ამ მიმართულებებით. კარგად დააკვირდით ვიდეოს და აუცილებლად გამოგივათ, არ არის რთული. ეს მონაკვეთები აუცილებლად შემოხაზეთ, ესე ბურთებად, შემდეგ აუცილებლად გამოგადგებათ ამის შემოხაზვა, თანდათან მიხვდებით რატომ მოვაკეთებ ამას. ფეხების შემდეგ დავიწყოთ ყურების ხატვა. ესე ძალიან მარტივი არის, ანუ ერთი შეხედვით საერთოდ არ არის რთული დასახატი, უბრალოდ რაღაც დეტალებს ძალიან ზუსტად უნდა გაყვეთ. გადავდივარ ანუ სახის მონაკვეთზე. თანდათან ვცდილობ რომ კონტური შემოვავლო, სუფთა კონტური და ზედმეტ მონაკვეთებს რა თქმა უნდა აუცილებლად წავშლი. თავიდან ხატვა დაიწყეთ HP ფანქრით და არ დააჭიროთ ძალიან, რომ შემდეგ წაშლის დროს ზედმეტი მონაკვეთები არ დარჩეს და ძალიან არ გაგიშავდეთ ასევე ნამუშევარი. ამისთვის აუცილებლად უნდა ხატოთ HP-თი და მუქი ფანქარი არ გამოიყენოთ საწყის ეტაპზე. კონტურებს ვავლებ, მე ვიყენებ მექანიკურ ფანქარს, როგორც ხედავთ. და ფეხები გავასქელე იმ მონაკვეთებში, სადაც ასე ვთქვათ, ბურთები იყო ჩახატული, ანუ გამოწეული ნაწილები არის, ესე მარტივიანით რო ვთქვა, რომ ფეხს თავისი ფორმა მიენიჭოს. გადავალ ფაფარზეც და დავიწყებ უკვე ზედმეტი მონაკვეთების წაშლას, როგორც ხედავთ. დავიწყებ თვალის დახატვას. დააკვირდით, თქვენი ნამუშევრები შეგიძლიათ გამომიგზავნოთ ინსტაგრამის ან ფეისბუქის მისამართზე, სადაც ჩემი მისამართია ანი გემაზაშვილი. აუცილებლად შევაფასებ სურვილ შემთხვევაში თქვენს ნამუშევრებს. შტრიხების შეტანაც დავიწყე, როგორც ხედავთ, ანუ იმ მონაკვეთებში ძალიან ბევრ შტრიხს არ შევიტან, ძალიან მარტივად დავშტრიხავ და მთლიანობაში ძალიან მარტივი დასახატი არის, ანუ თუ მოინდომებთ აუცილებლად შეძლებთ დახატოთ და სხვადასხვა კომპოზიციებში გამოიყენოთ. ძალიან გამოსადეგი არის, ანუ ასე ვთქვათ, ცხენის ხატვის ცოდნა. ძალიან უყვართ მით უმეტეს ბავშვებს, განსაკუთრებით ბიჭებს ცხენის ხატვა. დამი კომენტარით, რისი ხატვა გინდათ რომ გასწავლოთ კიდევ, რა გიჭირთ ცხოველებიდან და აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს. ვინც პირველად მიყურებთ, გეტყვით რომ ამ არხზე ძალიან ბევრი ხატვის ვიდეო გაკვეთილია და გამოიწერეთ არხი, დააჭიროთ ზარის ხილვაც, რომ ვიდეოები არ გამოგჩეთ. დროებით.